სასამართლოს სახელით გავრცელებულ განცხადებას, სადაც მოსამართლეთა კეთილ სინდისიერების შემოწმების იდეა იყო გაკრიტიკებული, ინსტანციის წევრი ორი მოსამართლე გაემიჯნა. Როგორც ირკვევა, ნინო ბაქაქურმა და ეკატერინე გასიტაშვილმა საკუთარი განსხვავებული მოსაზრება პლენუმის ოქმშიც დააფიქსირეს და თქვეს, რომ ისინი არ არიან წინააღმდეგი, თუკი მოსამართლეებს კეთილ სინდისიერების ტესტის ხელახლა გავლა მოუწევთ. Თუმცა უზენაესმა სასამართლომ სკანდალური განცხადება ისე გაავრცელა და ისე უარყო ტესტის იდეა, თითქოს ამ განცხადებას მოსამართლეთა სრული შემადგენლობა ეთანხმებოდა. ბაქაქური და გასიტაშვილი კომენტარს ამ ეტაპზე არ აკეთებენ. ჩვენი ჟურნალისტი ნინო სამყურაშვილი მუშაობს თემაზე. ნინო, როგორია პოლიტიკური შეფასებები მოსამართლეთა კეთილ სინდისიერების ტესტის თაობაზე? Da, ვეტინგის სისტემა საქართველოში აუცილებლად უნდა ჩატარდეს და განხორციელდეს და ამას არ უნდა დაერქვას არც ერთი რომელიმე ქვეყნის მოდელი. Არამედ ეს უნდა იყოს საქართველოს მოდელი. Ასეთი არის დღეს ოპოზიციონერების პოზიცია. Ისინი ამბობენ იმას, რომ სწორედ მოსამართლეები უნდა იყვნენ თვითონ დაინტერესებული საიმისოდ, რომ მათ მიმართ რა კითხვის ნიშნებიც არსებობს, ყველა ეს კითხვის ნიშანი მოიხსნას დღის წესრიგიდან და ვეტინგის პროცესი გაიარონ, რადგანაც ისეთი ქვეყნები, როგორიც არის საქართველო, რომელსაც სურს დღეს ევროკავშირში გაწევრიანება და ამ მიმართულებით საქართველოს უკვე აქვს მიღებული კანდიდატის სტატუსი, სწორედაც რომ აუცილებელი არის, რომ მოსამართლეები ამ ყველაფერს ეთანხმებოდნენ, რადგანაც ევროკომისიის ერთ-ერთი მთავარი მოთხოვნა არის სწორედ ის, რომ მართლმსაჯულების სისტემის სრული რეფორმირება მოხდეს. რაც შეეხება ხელისუფლებას, დღეს მართველი პარტია ამბობს იმას, რომ ვეტინგის სისტემას ისინი არც ერთ შემთხვევაში არ დაუჭერენ მხარს და იზიარებენ იმ პოზიციას, რომელიც აქვს კლანს. Ვეტინგის პროცესი აუცილებელია, რომ დაიწყოს. Ჩვენ ვამბობთ, რომ მოსამართლეებს, რომელსაც არ უნდათ ამ პროცესში მონაწილეობა და გავლად, რათა დაამტკიცონ კეთილსინდისიერება კორუფციასთან დაკავშირებულ შეკითხვებს და პოლიტიკური ნიშნის გადაწყვეტილებებთან დაკავშირებით გასცენ პასუხი, ჩვენ ვთავაზობთ, რომ დატოვონ სასამართლო სისტემა და მათ მიმართ ჩვენ გვექნება ერთგვარი ამნისტია. Მათ ჩვენ არ შევეხებით და ამით გავაჯანსაღებთ სასამართლო სისტემას და ახალ კადრებს, ახალ მოსამართლეებს მივცემთ შესაძლებლობას, რომ შევიდნენ სისტემაში. ყველა, ვინც ეწინააღმდეგება ვეტინგს და ეწინააღმდეგება შესაბამისად იმ რეფორმას, რომელსაც ჩვენ ევროკავშირი გვთხოვს იმისთვის, რომ დაიწყოს გაწევრიანებაზე მოლაპარაკება, ეს ხალხი ასევე ეწინააღმდეგება საქართველოს ევროპულ მომავალს და ხალხს ეუბნება, რომ ურუსიძე უფრო მნიშვნელოვანია, ვიდრე საქართველოს ევროპული მომავალი. ამიტომ მე მივესალმები, რომ გამოჩნდნენ კეთილსინდისიერი და გაბედული მოსამართლეები. დღეს ყველაზე მნიშვნელოვანი არის სასამართლო სისტემაში განხორციელდეს იუსტიციის უმაღლეს საბჭოში გავლენის ჯგუფის ძალაუფლების დეკონცენტრაცია. ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი ჩვენთვის. ჩვენ არ ვეთანხმებით იმას, რომ ყველა მოსამართლის და რაღაც თითოეული მოსამართლის ეგრეთ წოდებული კეთილსინდისიერება შემოწმდეს. ეს ჩვენთვის არასწორი და მიუღებელი რეფორმა არის. იქ ბევრი რეფორმაა განსახორციელებელი ამ სისტემაში, თუმცა ჩვენთვის მთავარი დღეს ნომერი 1 ეს არის იუსტიციის უმაღლესი საბჭოს რეფორმა, რომელსაც ვეტინგი რეალურად არ სჭირდება. არასამთავრობო სექტორის დიდ ნაწილს საქართველოში და რადიკალურ ოპოზიციას გასაგებია, რომ კოლონიალური აზროვნება აქვთ, იმიტომ რომ საიდანაც უხდიან ფულს, იმათ ემორჩილებიან თავიდან ბოლომდე. ვეტინგის სისტემა ზუსტად ანალოგიურია, როდესაც საუბრობთ ჩვენ სუვერენულ ქვეყანაზე და ოპოზიცია გვთავაზობს, რომ მოსამართლეები დაგვინიშნონ უცხოურმა ძალებმა საელჩოების მეშვეობით, ეს არის პირდაპირი მტკიცებულება, რომ საქართველო უნდა იყოს მათი პატრონების კოლონია. Რა კეთდება მართლმსაჯულების სისტემაში და რა უნდა მოხდეს იმისათვის, რომ საქართველომ ევროკომისიის რეკომენდაციები შეასრულოს? ეს იყო დღეს ბრიფინგის მთავარი თემა, რომელიც გაიმართა საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოში. არასამთავრობო ორგანიზაციამ წარადგინა ერთგვარად ანგარიში იმ კუთხით, თუ რას აკეთებს საქართველოს ხელისუფლება იმისათვის, რომ მართლმსაჯულების რეფორმა გატარდეს ქვეყანაში და შესრულებული იყოს ევროკომისიის რეკომენდაციები. და ერთ-ერთი მთავარი რეკომენდაციაც, რაც აქვთ დღეს არასამთავრობოებს, მათ შორის გამჭვირვალობა საქართველოს, არის ის, ის, რომ კეთილსინდისიერების ტესტი და მექანიზმი აუცილებლად უნდა იყოს ამოქმედებული საქართველოში მოსამართლეებისთვის.
unde șepaste să samartos sistema și arsebuli, mdgomare obede probleme bi, da amis șem dgom, da instituțiuri reformi saciroba unde ahierdes, da amis șem dgom, ucoe unde șeikne samuk medogeg mede strategie, romelic srulat gaitualis, nepsim recomandacie, rac ap supe gacemuli principi și venețiis comisie, sta asebe eurocomisie, sau bariaris, etil sindiserebis, gada mutsvebaze. Și asta vă să-ți picroptrop, irul rixis, oredi adamiane buzene, să samartos mă samartle, bicnebe justiții, sunt mogle să ceas euro bicnebe tu. Să s-a mărtos tauci de mare, vicnebien, s-a redis în iunda, în inițiator, bi s-a zăgat de veșiar să buli, cu alunări, kitwa, matic, etul sunt disere, bi s-a zăgat moi, s-a zăgat în kitwa, bi ar să vops, dar matunda surdet, pirul rișit, este sistem, așa că s-a punebriuia sau bariara, arena, zic, o să ia sau bariara, matic, etul sunt disere, bi s-a gada mulțumesc. Uzenaisi sasamartlom gamoakveqna 11 marts ganzxadeba imastan dakavshirebit rom egret tsadebuli vetingis sistemas mosamartleta ketilsindisierebis gadamoqvabis mekanizmis amokmedebas isini kategoriulad ecinaaghdegebian rom es qolaperi seriozul problemas sheuknis sasamartlo sistemas da darom es aris am sasamartlo sistemashi pirdapiri chareba svadesva aktorebis mkhridan da soret am ganzxadebas rom vetingis sistema aris uzenaisi sasamartlostvis miqobeli gaiminjna uzenaisi sasamartlos ori mosamartlo Nino Bakakurida, Ekaterine Gasitashvili, da, mant tavianti, uarqopiti poziția, da, ganzxovebuli poziția, sheidzleba itkvas, da, fiksires, plenumis okmshi, okmi jer-jerobit gamoqveqnebuli ar aris, tviton mosamartleebi am droistvis ganzxadebas ar eketeben, magram amboben imas, rom es qveloperi da fiksirebuli aktu okmshi, da, tu ratom aris, matvis misaghebeli vetingis procesi, amaze isini ganmartebebs aketeben, mosamartleta gadamoqmebis vetingis procesi gulisqobs imas, rom tu rogor არის მათ მიმართ კითხვები რომელიც არსებობს პროფესიულთან მიმართებით კითხვები რომელიც არსებობს ქონებასთან მიმართებით და სხვადასხვა კავშირებთან მიმართებით ეს ყველაფერი მოწმდება სწორედ ვეთინგის მეთოდით და სწორედ ამ ნაწილის ამოქმედებას ითხოვს ასევე ევროკომისია ხასგასასმელია ისიც რომ ევროკომისია თვითონ არ ამბობს სიტყვა ვეთინგს არ იყენებს თუმცა კეთილსინდისიერების მექანიზმთან დაკავშირებით ევროკომისია თავის რეკომენდაციებში პირდაპირ საუბრობს